მგონი გამომდის. საშინელი ბიჭის როლი ჭრის. აბა, რა ვქნათ? დავსხდეთ თუ მიხვალ და ყველას დაახრჩობ. არა, ჩემო ვარდო, დავსხდეთ სადმე მშვიდ ადგილას, სადაც ბევრი ხალხი არ იქნება. არაა პრობლემა. Otur, benim için problem yok. ღმერთო, მოთმინება მომეცი. Aa, bebeğim. პატარაც აქ ყოფილა. მოდი დავსხდეთ და უკეთ გავიცნობ, კარგი? რეკო. Tamam, tamam. კარგი, კარგი. გამარჯობა. გამარჯობა. პატარაო, როგორ ხარ? კარგად შენ? კარგად. გამარჯობა, რა შვებით? ხო, ვუთხარი და ჟურნალიც ვაჩვენე. მერე, რას იზამთ? გოლფის კლუბში წახვალთ? ოზანი და ჩეგლა წავლენ. უნდა რომ პირისპირ შეახვედროს ერთმანეთს. მეგობარო. მგონი დღეს ყველაფერი დასრულდება, გული მიგრძნობს. ზეინო, არ ვიცი, ძალიან დავიღალე. მინდა რომ ეს პრობლემა მოგვარდეს, აღარ შემიძლია. აი ნახავ, დღეს ყველაფერი გაირკვევა ეს რა. იმედია, მოგვიანებით დაგირეკავ, კარგი? კარგი, დამირეკე. ვინერვიულებ, გესმის? კარგი, დაგირეკავ დროებით. Esra Hanım kahveniz hazır. თქვენი ყავა ქალბატონო ესრა. მადლობა. ქალბატონო სერაპ, გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? მადლობა ესრა, კარგად თქვენ? მადლობა, კარგად. რა დამთხვევაა აქ რომ შევხვდით ერთმანეთს, არა? ხო, ძალიან გამიხარდა რომ გხედავთ. სიმართლე გითხრათ, მადლობის გადახდა მინდოდა თქვენთვის. აპლიკაციაზე ვღელავდით. მაგრამ თქვენ ისე დაგვამშვიდეთ ახლო, ვხვდები რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ. Şu an aldığımız sonuçlardan çok memnunum. მიხარია, ჩვენი კომპანია ყოველთვის მზადაა მხარე დაგიჭირო და თქვენი მოთხოვნები ბოლომდე დააკმაყოფილოს. ქალბატონო ესრა, სიმართლე გითხრათ, თქვენთან დარეკვას ვაპირებდი და ვერ მოვახერხე. ლონდონში ჩვენს ფილიალს ვხსნით. თქვენნაირ კადრებს ვეძებთ, თავდაჯერებულს, თამამს და ჭკვიანს. არ გინდათ შემოგვიერთდეთ? ლონდონში? დიახ. არ ვიცი. ძალიან გამიხარდა ასეთი შემოთავაზება თქვენგან, მაგრამ ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი კომპანიით, სადაც ვმუშაობ, სამწუხაროდ უარის თქმა მომიწევს. არა უშავს. მაინც დაგიტოვებთ სავიზიტო ბარათს. იქნებ აზრი შეიცვალოთ. ცხოვრება სიურპრიზებითაა სავსე, არა? მილენიუმ სოფტი მსხვილი კომპანიაა, მაგრამ ასეთი შანსი ადამიანს ცხოვრებაში ერთხელ ეძლევა. კარგად დაფიქრდით. ძალიან მადლიერი ვარ, მაგრამ სამწუხაროდ უარი უნდა გითხრათ. გასაგებია. არა უშავს, მე მაინც ვცადე. გემრიელად მიირთვით, მე დაგტოვებთ დროებით. Nerede bu adam ya? გისმენ მუსა. ძმაო, მოვიდა. კლუბის რესტორანში შედის. Restoranına giriyor şu an. Anladım. გასაგებია, მაშინ მოგვიანებით ვილაპარაკოთ ამ საკითხზე. ახლა საქმე მაქვს. Benim biraz işim var. კარგი ძმაო. კარგი. კიდევ დიდი ხნის გზაა, ოზან? Yaklaştık merak etme. თითქმის მოვედით, არ ინერვიულო. არ მეტყვი სად მივდივართ? Gidince görürsün. ნახავ. Ne oldu birine? რა ხდება, ვინმეს წერ? არა, ამინდის ნახვა მინდოდა. Hava iyi ya. შესანიშნავი ამინდია გამოცხადებული. ნუ გეშინია. გოლფ კლუბში მივდივართ, ოზან? მაინც მივხვდი. Anladım. სიურპრიზის გაკეთება მინდოდა. Yapmak istemiştim ama ორსულად ხარ და ვიფიქრე სუფთა ჰაერი მოგიხდებოდა. ამიტომაც გამოგიყვანე ქალაქიდან შორს, კარგ ადგილას, მაგრამ სიურპრიზი ჩამეშალა. buraya getirmek istedim. კარგად მოგიფიქრებია. Geldik zaten. მალე მივალთ. ნახე, ესეც ჩასვი. რა არის? დიაგრამა. კარგი. Ekleyin, ekleyin. ხო, დიაგრამა ძალიან მნიშვნელოვანია მართლაც. ყავას ავიღებ, ვინმე რამეს დალევთ? Erkek alır. კაცები უკვეთავენ, ქალები სხედან. Ben çay alacağım zaten. მე ჩაის დავლევ, ვინმეს რამე ხომ არ გინდათ? მე ლატე. მეც გამოგყვები. კარგი. წამოდი. მამა, ჩაი, ყავა და კიდევ რა გვინდა? ლატე, ლატე. ხო, ეგ. ხო ჩაღძმაო, ამ გოგოს დაღუპავ. Kızın hayatını söndüreceksin ha. ხასიათს ნუ მიფუჭებ. დაიკარგე აქედან. Bırak şimdi ya. მომისმინე, შენაირებს კარგად ვიცნობ. ელიფი შენს გამო სასწავლებლად არ მიდის. Senin yüzünden hepimizin gitmek için can attığı okula gitmeyecek. ღმერთო ჩემო. Oğlum bak mevzuya შვილო, რაც არ იცი, ნუ ლაპარაკობ. ნერვებს ნუ მიშლი. Yalan mı? ასე არ არის? Abi işsiz შენ არც სამსახური გაქვს, არც განათლება. გოგოს მომავალს უნგრევ. Tabii kızda ელიფი ლამაზი გოგოა, ფულიც აქვს, განათლებაც. İyi hadi. გაგი მართლა. მოგკლავ. ეკო, უკან წაიღე შენი სიტყვები სწრაფად. გაჩერდი. ეკო, Oğlum რა მოხდა? არაფერი. არაფერი არ მომხდარა, დაივიწყე. გეყოფა ეკო. რაც მოვედით, უცნაურად იქცევი. არაფერი არ მომხდარა, დაივიწყე. რა დამივიწყო? ყველას იწვევ, რა ხდება? Listeler yok alın yazın falan. Ya tamam o ეგ სხვაა და ახლა რაც მოხდა მეორე. გასაგებია ეკო. ცდილობ დაგშორდე, ხომ ასეა? Değil mi? Tebrik ederim. გილოცავ. Başardın. გამოგივიდა. İçin rahat etsin. ნახვამდის. Unutmadan. სანამ დამავიწყდა. გამომართვი. Zaten ek çıkaran თემური დაგეხმარა. İstediğin მიაღწიე იმას, რაც გინდოდა. Mutlu ol. შეგიძლია ბედნიერი იყო. Bir su alabilir miyim? წყალი თუ შეიძლება. კარგად ხარ? ოზან, ასე შორს რატომ წამოვედით? კარგი რა, უკვე მოვედით. კარგი. რა მოხდა? რა გჭირს? არაფერი. წამოდი. რა დამთხვევაა? გამარჯობა. უკაცრავად, ვერ გიხსენებთ. ჩეგლა, დაჯექი. მიდი. აი ასე. რა ხდება ოზან? გაგახსენებთ. გუშინ დამეჯახეთ. ხო, გამახსენდა. გაგახსენდათ. აბა, გისმენთ, მომიყევით. Sizi dinliyorum. Ne anlatalım Ozan? რა მოგიყვეთ ოზან? რისი მოსმენა ਗინდა? როდესაც ერთმანეთს კარგად იცნობთ, რატომ მომატყუეთ? თითქოს პირველად შეხვდით. Konuşmuyormuş gibi yaptığınızı anlasın. Bakmayın. ასე ნუ მიყურებ. მიდი, დაიწყეთ. Bence anlatın. ჯობს მომიყვეთ, რა ხდება Bitsin gitsin şu და საკითხი დავხუროთ. Bence de. მეც ასე ვფიქრობ. ჯობს ეს საკითხი მოგვარდეს. Ben Çağla'ya çok aşığım. ჩეგლა ძალიან მიყვარს ოზან. Ve eğer bu beni ყველაფერს გავაკეთებ მისთვის. რაც თურქეთში ჩამოვედი, ვცდილობ ვნახო, მაგრამ არ მთანხმდებოდა. იღბლიანი კაცი ხარ. მიუხედავად ჩემი ზარებისა, ერთ შეხვედრაზეც კი არ დამთანხმდა. წარსულში შეცდომა დავუშვი და ამის გამო დავკარგე. მინდოდა ყველაფერი გამომესწორებინა, მაგრამ ჩეგლა უარზეა. არავინ უნდა შენს გარდა. O kadar bağlı ki benim bütün girişimlerim karşılıksız kaldı. Ozan, ოზან, Çağla sana çok ჩეგლას ძალიან უყვარხარ. გინდა ეს ყველაფერი დავიჯერო? ხო. Evet. რადგან ეს სიმართლეა. მიუხედავად იმისა, რომ არ მინდა ასე იყოს. სიმართლეა, მაგრამ Peki o zaman Çağla ჩეგლა ფულს რატომ გთავაზობდა? Bak işte bu çok utanç. სამარცხვინო თემაა. ჩეგლას უნდოდა წავსულიყავი, მაგრამ არ დავთანხმდი. როდესაც გაიგო, რომ ჩემი ოჯახი გაკოტრდა, ფული შემომთავაზა. Aramamam için bana para teklif etti. Ben de kabul ettim. არც მისი ფული ამიღია, შეგძლია მშვიდად იყო. Kaza. ანუ ავარია შემთხვევითობა იყო? არა, რა თქმა უნდა არა ოზან, სპეციალურად დაგეჯახე. Ben bilerek çarptım senin. მინდოდა გამეცანი. ვიცი რომ სისულელეა, მაგრამ რა ვქნა? Biliyorum çok aptalca. თუ ამის გამო ჩემზე ხარ გაბრაზებული, Ama ne yapayım? არ გამტყუნებ. Eğer beni მაგრამ ჩემსა და ჩეგლას შორის სხვა არაფერი მომხდარა. Ama anlattıklarımdan başka hiçbir şey yaşanmadı. Neyse ben sizi yalnız კარგი, წავალ, მარტო დაგტოვებთ. ოზან, ბოდიში რომ მოგატყუე, მაგრამ ხომ გაიგე რა თქვა. თვითონ გადამეკიდა. ისედაც ბევრი პრობლემა გვაქვს და არ მინდა რამე დამემატოს. გუშინ მოულოდნელად დავინახე რა პანიკაში ჩავარდი, ამიტომაც დაგიმალე სიმართლე. არ მჯერა. ოზან, ეს რას ნიშნავს? ოზან, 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 ერთი წუთით დამელოდე, ოზან. რა? რა გინდა? ოზან, მართლა არაფერი დამიშავებია. ხომ გაიგე რა თქვა? ეგონა შანსი გქონდა ჩემთან, მაგრამ მე არანაირი გზა არ დაუტოვე. Şansı olduğunu düşünmüş. Benim gerçekten bir suçum yok. Senin de, onun da არც შენი მჯერა და არც ამ ტიპის ჩეგლა. Yarın rutin testleri შენ თქვი რომ ხვალ ანალიზებზე მიდიხარ. მინდა დნმ-ის ანალიზიც გაიკეთო. გამარჯობა, იოლ სამუშაოს გისურვებთ. გამარჯობა ქალბატონო ესრა. გამარჯობა ჩინარ. ეს რა ქაღალდია? არაფერი. ბარათია და ყავას ამოუდე მაგიდა რომ არ დასრულიყო. გასაგებია. ვისი სავიზიტო ბარათია? სამსახური შემომთავაზეს საზღვარგარეთ. სერიოზულად? ხო. ადრე ერთ კლიენტთან მქონდა მოლაპარაკება. ქალბატონი სერაბი გახსოვს? როგორც ჩანს ფილიალის გახსნას აპირებენ ლონდონში და უნდათ რომ მათთან ვიმუშაო. შემოთავაზება დღეს მივიღე. ალბათ არ დათანხმდები, არა? Değil mi yani? Ya ben senin olmadığın bir şey. ახლა კიდევ ერთი საფიქრალი არ მჭირდება. არც არის საჭირო, რადგან არ დავთანხმდი. არსად წავალ. ძალიან მიყვარს ჩვენი კომპანია. Süper. კარგია. ბატონი ოზანის მდივნობა როგორ მოგწონს? Her şey yolunda mı? ყველაფერი კარგადაა. პრობლემა არ მაქვს. Ne bileyim geçen gün öyle დილის თათბირზე ცოტა დაძაბულობა შევნიშნე თქვენ შორის, ამიტომ გკითხე. არა უშავს, ხდება ხოლმე. Ne bileyim ya. არ ვიცი, ოზანს შენს მიმართ უცნაური აგრესია აქვს და სწორედ ეს არის საინტერესო. რას გულისხმობ? Yani konu Ozan როდესაც საქმე ოზანს ეხება, საუბარს გაურბიხარ, მაგრამ როგორც არ უნდა ეტკინოს, მისთვის კარს ყოველთვის აღებს და ისიც შედის. Çok garip geliyor bana yani. ბავშვობიდან ვიცნობ და ალბათ ამიტომ. O yüzdendir herhalde. Desene biz çok მხოლოდ ამიტომ? seninle. ბატონო ჩინარ თათბირი იწყება. Tamam gel. კარგი, მოვდივარ. Bu arada o ხო მართლა. kart işini დაივიწყე ლონდონში მუშაობა. ჩემო გულო, ცოტაც მოითმინე, ცოტაც დარჩა. აღარ შემიძლია. მოვკვდი. ვერ ხვდები ეს გამარჯვებაში როგორ დაგვეხმარება? რას ვაკეთებთ? ვერ ვხვდები რატომ დავრბივართ. შენ გაჩუმდი, შენი ბრალია ამ დღეში რომ ვართ. შენ რომ არ გეთქვა კონკურსის შესახებ, ახლა არაფერი მოხდებოდა. ნუ ლაპარაკობთ, ირბინეთ. რა შუაშია სირბილი და კონკურსი ვერ გავიგე. პირველები უნდა გავხდეთ. დაიშალეთ, გამატარეთ. ძალიან ნელა დარბიხართ, ასე არაფერი გამოვა. მოდი აქ, მოგკლავ. თმით გითრევ. წინ, წინ, ჩემო რაიონო, წინ, ირბინეთ. მოდი აქ. Yakalarsa bu kavgayı al başına belaya. Ruhum bir bırak yapmayın. Sakin ol ruhum yapma bir durun. Bir yardım edin bana. Ay vallahi aldı saçını aldı. Kız bırak ay vallahi. თმაში წვდა, მოკლავს. ნუ ჩხუბობ. Tutuldu boynu. რანაირები ხართ? კარგი, ჩემო სიცოცხლე, წნევა ნორმაშია. ცოტა გაირბინეთ და მოკვდით. გაჩუმდი ზუმრუდი. ძალიან დაღლილი ვარ. მაგრამ იმის ძალა მაინც მაქვს, გცემო. მადლობა მითხარი, რომ ფეხზე ვერ ვდგები, მკვდარი ვარ. იმიტომ რომ საქონელი ხარ. რა ხდება აქ? რა ხდება აქ? რა მოხდა? რამ გადაგიარათ? ზუმრუდ კორფალიმ. Zümrüt cadısı çarptı. ზუმრუდმა გადაგვიარა. შენ რა გჭირს, შვილო? რა სახე გაქვს? რა უნდა ხდებოდეს დედიკო? ელიფმა მიმატოვა. რა? ყველაფერი ისე არ გამოვიდა როგორც მინდოდა, მაგრამ ელიფი სასწავლებლად აუცილებლად წავა. დამიჯერეთ. ღმერთო ჩემო, რა დიდებული დღეა. საბრალო, ეტენებო. დაივიწყეთ ჩვენი დანათესავება. ამ დღეს დღეს სასწაულად ვაცხადებ. გილოცავთ ყველას. İlan ediyorum. Beş çeşmelere hayırlı olsun. ღმერთო. ღმერთო მოთმინება მომეცი. ეს ვინ გადავიკიდეთ? ის მოხდა რაც გინდოდა. ბედნიერი არ ხარ? ძალიან ბედნიერი ვარ. ნახე პეპლებს უშვებ პირიდან დედიკო. ვერ ხედავ? Salıyorum kelebeklerimi. Baba, baba, მამა, მამა, დედა ცუდად გახდა. მამა, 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 დედამ გონება დაკარგა. მიდი ოზან, მიდი. ოზან. ესრა, გამომყევი. ოზან, რა მოხდა? ოზან, დამშვიდი. რატომ არ დამირეკე, ვინერვიულე? რა გარკვიე? როგორ დამშვიდდე ესრა? თვალებში მიყურებენ და მატყუებენ. თურმე მერც უნდოდა ჩეგლასთან დაკავშირება და ის უარს ეუბნებოდა შეხვედრაზე. კარგი, მოიცადე. დაჯექი და დამშვიდდი. ნორმალურად ამიხსენი რა მოხდა. ერთმანეთს შეხვდნენ? ჩეგლა, თავიდან პანიკაში ჩავარდა, როდესაც მერტი დაინახა, მაგრამ როდესაც ლაპარაკი დაიწყეს, ისევ მომატყუეს. მერტმა თქვა, რომ ჩეგლა არაფერ შუაშია და თვითონ დასდებდა შესარიგებლად. კარგი, მაგრამ რატომ მოიკატუნეს თავი, ვითომ ერთმანეთს არ იცნობდნენ? სულელური მიზეზით იმართლებენ თავს ესრა. ჩეგლას პანიკა დაეწყო, როდესაც მერტი დაინახა, მაგრამ ისევ გამოძვრნენ. იქნებ სიმართლეს ამბობენ. იქნებ შევცდით ოზან, არ შეიძლება? Böyle olmasına inanmak istedik. არა ესრა. გუშინ იმ ტიპზე კითხვები დაუსვი, მაგრამ არაფერი უთქვამს. შანსი მივეცი. Anlatacak bir sürü fırsatı vardı ama hiçbir şey anlatmadı. Belki de ხო, მაგრამ იქნებ არა, არანაირი იქნებ ესრა. Madem saklayacak. თუ დასამალი არაფერი აქვს, რატომ არ მითხრა სიმართლე? Neden hiçbir şey söylemedin? Bilmiyorum Ozan. არ ვიცი ოზან, არ ვიცი. სიმართლეს მხოლოდ მერტი გვეტყოდა, მაგრამ რადგან ასე ამბობს. O da böyle söylüyor. Yalan söylüyor. იტყუება. Tamam da კარგი, მაგრამ რა ვქნათ? Yapılacak რამე იდეა გაქვს? Var. მაქვს. Bir şey daha var. გამოსავალი ყოველთვის არსებობს. DNA დნმ-ის ანალიზი მოვითხოვე. Bunu istememe. მაშინვე შეეშინდა. Sıra. Yalan თუ არ იტყუება, ეს რეაქცია რატომ მქონდა? Ne zaman yapacağız? როდის იკეთებს ტესტს? ხვალ. Yarın sabah gel. ხვალ დილით მიდის ანალიზებზე. Teknede kalacağını. სანამ პასუხი არ იქნება, იქ დავრჩები. Artık oyun bitti. თამაში ხვალ დასრულდება. დედა. კეთილი იყოს ელიფ. Hoşça geldin Elif. İyi ki geldin kızım. İyi ki geldin Elif. Üfle. Anne bu ne ya? Neyi kutluyoruz? ეს რა არის? ტორტი, სანთელი ჩააქრე მიდი. დედიკო, რას აღნიშნავთ? Ertenlerden kurtuluş. ერტენების თავიდან მოშორებას, სხვა რა უნდა აღვნიშნოთ? სული შეუბერე სანთელს, მიდი, შეუბერე მიდი, მიდი. გაიგე, რომ მეკოს დავშორდი. Anne ben დედა, მე არ მინდა ამ დღის აღნიშვნა. რა? Ha, ben ანუ ამ ტორტს ვენური ვაშლის შტრუდელი გირჩევნია, რა? რა თქმა უნდა, შენი მესმის. აუცილებლად წავალთ შვილო. ბარგს ჩავალაგებთ და აქედან გადავალთ. არ ინერვიულო, ყველაფერს შევჭამთ, რასაც იტყვი. მიდი შეუბერე. დედა, მე გადაწყვეტილება არ შემიცვლია. არ ვიცი წავალ თუ არა. თუ ასე გინდა აღნიშვნა, დადექი და ჭამე ტორტი. Ha, çikolatalı diye mi? შოკოლადის ტორტი არ მოგეწონა? Meyveli mi aldın? ხილის უნდა ამეღო არა? ხილის ტორტი გიყვარს. წავალ და შევცვლი. ისეც მოგიტან, როგორიც გინდა შვილო. ჩინარ. ჩინარ მორჩა. დავიღუპე დასასრულია. რა ხდება დამშვიდდი? ოზანი დნმ-ის ტესტის გაკეთებას ითხოვს. არაფერს იტყვი? Ne diyeyim Çağla? რა გინდა რომ გითხრა, ჩეგლა, შეცდომას შეცდომაზე უშვებ. აშკარა იყო, რომ სადღაც ეს ბომბი აფეთქდებოდა. რას აპირებ? არ ვიცი როგორ მოვიქცე. მე გეტყვი. შეგიძლია წახვიდე და ოზანს სიმართლე უთხრა. ყველაფერი აღიარე და ეს თამაში დაასრულე. Hemen kurtaracaksın. ანუ ოზანი სამუდამოდ დავკარგო? Hayır dürüst. გულწრფელი უნდა იყო. ჩინარ ოზანი აღარასოდეს შემომხედავს. Ne zaman? როდის იკეთებ ტესტს? ხვალ. რამე გამოსავალი უნდა ვიპოვო. Çağla bir yolu falan. ჩეგლა არ ვიცი ხვდები თუ არა, მაგრამ ეს ნამდვილად დასასრულია. Bak. მომისმინე? Bir rezillik daha. უარეს შეცდომას დაუშვებ. ყველაფერი უნდა დაასრულო. Kaldıramayacağım. მამა ვეღარ გაუძლებს ამ სირცხვილს. Herkes ჩეგლა, შენივე კეთილდღეობისთვის უნდა დაშორდე ოზანს. Ah be abi ya. ძმაო. Ah ya. ძალიან მეწყინა. Vallahi ben de. ხო, Ben de üzüldüm. მეც მეწყინა. Aslında üzülmemem lazım ama იცი, უცნაურია, რადგან სწორედ ეს მინდოდა, მაგრამ გულს რა მოუხერხო? ხო, მაგრამ გოგოს წასვლა არ უნდა. მის მაგივრად რატომ იღებ გადაწყვეტილებას? Ya işte, ეს რა, მომისმინე? Yani ელიფი უნდა წავიდეს. სხვა გამოსავალი არ არსებობს. მორჩა. Öyle. Keşke kimse ნეტავ არავის უწევდეს წასვლა. არ შეიძლება ყველაფერი მარტივად იყოს. Keşke. ნეტავ. Ama işte მაგრამ ასეა, რა ვქნა. ვერ შევცვლი. Abi, ძმაო, annem დედა სად არის? Ha, o Zümrüt დეიდა ზუმრუთთან შემოწმებაზეა. რა? Ne oluyor ya? რა ხდება, რა ხმაა? Ya özetle მოკლედ რომ გითხრა, დედა და დეიდა ზუმრუტი გაგიჯდნენ და რაიონის გამარჯვება უნდათ რაღაც კონკურსში. Mahallecek kepekleri მთელი რაიონის გამოსწორებას ცდილობენ. Topla topla. მოდი დავალაგოთ. მეხუთე ბინა. შუქი ჩააქრეთ და დაიძინეთ. სწრაფად. ნუ გვღვიძავთ. მეორე ბინა, შენც. შუქი გამორთე, ადრე უნდა დაიძინო, რომ ადრე ადგე გესმის? პირველ ბინას მიბაძეთ, უკვე სძინავთ. დამღალეს. ზუმრუტ, რა ჩვენი საქმეა ვინ როდის დაიძინებს? აცადე ხალხს ცხოვრება. რაიონში რამდენიმე ყვავილის დარგვა და დასუფთავებაც საკმარისი იქნებოდა, რატომ ართულებ? არა მენიქშე. ადრე დაიძინებენ და ადრე ადგებიან. მორჩა, დავამთავრე. ნერიმან, გხედავ? ფარდის უკან იმალები ამხელა ქალი. ახლავე დაიძინე სწრაფად. ჩააქრე შუქი. ეს რა არის? ვინ მესროლა? იცოდე მაინც გიპოვი, გესმის? 42 ზომაა, 42. რომელ ქალს აქვს ამხელა ფეხი? რა ცხოველები ხართ? ახლავე დაიძინეთ. დილით მთელი რაიონი სავარჯიშოდ უნდა ადგეს. მორჩა. ეს კონკურსი უნდა მოვიგოთ, მეგობრებო, ყველამ ერთად. პრობლემები გვექნება, რაიონიდან გაგვასახლებენ, მე გაგაფრთხილე. Burası. წავედით. ოზან. რა? იქნებ გაჩერდე. ოზან, ამ ტესტს რატომ ვიკეთებთ? უკვე სისულელეებს ფიქრობ. მე უკვე გითხარი ჩემი ბოლო სიტყვა ჩეგლა. აზრს არ შევიცვლი. Vazgeçmeyeceğim. ოზან, იქნებ სცადო და მეცმენდო ოდნავ მაინც. შემომხედე. თვალებში შემომხედე. ჯერ კიდევ ვერ ხვდები როგორ მიყვარხარ. Bakınca sürekli რომ გიყურებ, მხოლოდ მატყუარ ადამიანს ვხედავ. Ve gerçekten artık çok ძალიან დავიღალე. მართლა. kararım değişmeyecek. აზრს არ შევიცვლი სანამ დნმ-ის ანალიზის პასუხი არ მეცოდინება. მორჩა. ოზან. ბატონო ოზან, პროექტი მზადაა, ყველაფერი წესრიგშია და არანაირი პრობლემა არ იქნება. Hiçbir problem yok. თუ თათბირი დასრულებულია, მუშაობას გავაგრძელებთ. Ozan Bey, ბატონო ოზან. Ozan Bey. ბატონო ოზან. ბატონო ოზან. Pardon çocuklar. უკაცრავად მეგობრებო, ჩავფიქრდი. რაზე ლაპარაკობდით? თუ დავამთავრეთ, წავალ და ვიმუშავებთ. Ha, geçin. დიახ, რა თქმა უნდა. Siz ყველაფერს მიხედავთ, მჯერა. თათბირი დასრულებულია. კიდევ ერთხელ გაიარეთ დეტალები და დაიწყეთ მუშაობა, კარგი? მოგვიანებით შემოგიერთდებით. კარგი. ადენ, ჩაიწერე? ჩავიწერე. ოზან. ბავშვებმა ბევრი იმუშავეს. მიგელოცა მაინც წარმატება გესურვებინა. უხერხულია. ოზან, კარგად ხარ? Haklısın Esra da მართალი ხარ ესრა, მაგრამ ვერაფერზე ვფიქრობ. Birazdan Çağla'yla ცოტა ხანში კლინიკაში უნდა წავიდე, ანალიზის პასუხის გასაგებად. Bana da haber. გამაგებინე, კარგი? Çıkar çıkmaz როგორც კი გამოვალ დაგირეკავ. Buyurun efendim. ინებეთ, გემრიელად მიირთვით. Oo, yüz çevirmeler. სახე შეატრიალა, თვალი ამარიდა. Baba. რა ვქნა, მამა? მამა, რამე ძველი სიმღერა ჩამირთე, გთხოვ. İntravenöz bir şarkı yok mu? Açsana ne olur. ეკო, ძალიან გთხოვ ნუ მაცდენ. არ გინდა დრამა, ძალიან გთხოვ გეყოფა. მამა უბედური ვარ და მინდა თავი დაგადო, რომ ვიტირო. შენ კიდევ როგორ მექცევი? ეკო, მოდი აქ. წამოდი სწრაფად. სად? დედა ზუმრუტ, უფრო სწორად დეიდა ზუმრუტ. სადღაც. წამოდი, ზედმეტ კითხვებს ნუ სვამ. დედა? რაიონისთვის მუშაობს, რა ვქნათ? უნდა გაყვე. რას მიყურებ? წაყევი თორემ გაგიჟდება, არ იცნობ. კარგი ხო? რაიონის ყველა კაფე რატომ უნდა მოვიაროთ დეიდა ზუმრუტ? წამოდი და ნახავ. Bir şey soracağım. მომისმინე, თქვენს ოჯახში როგორ ხდება სიყვარული, ტანჯვა, დაშორება, ასეთი რაღაცეები? O tip şeyler mevcut mu? თქვენს დაშორებაზე მეკითხები? Ayrıldınız diye diyorsun. Ay yok. არა ეკო, ტორტზე სანთელი ჩააქრო და მორჩა. ყველაფერი კარგად არის. სიმშვიდე და ბედნიერება. Mutluluk ve huzur hakim. Ne oldu sonra? რა მოხდა? არ მოგეწონა? ანუ გადაწყდა? ხო, გადაწყდა. ელიფი მიდის. კარგი. ადექით, სწრაფად. ადექით მეთქი, არ გესმით? მორჩა, არანაირი მსგავსი რაღაცეები არ დავინახო. რა ხდება, ვერ ხედავთ რომ ვთამაშობთ? ხო და ნუ თამაშობთ, შეწყვიტეთ. სანამ სამაგალითო რაიონი არ გავხდებით, დაივიწყეთ თამაში. ყველამ ყველაფერი უნდა გააკეთოს რაიონისთვის და მორჩა. Devreni açıyorum hepimize hayırlı uğurlu olsun. ადექით. ადექით სწრაფად. არა, ზუმრუტ, ვთამაშობთ. Okey. მერე რა? 20 წელია თამაშობ და რას მიაღწიე? Ne oluyor? Ayşe sen yanlış taşı. გეყოფა. მომეცი. აი ასე გადაყარე ქვები. მორჩა. Hadi kalkın. ადექით სწრაფად, ადექით. ადექით მეთქი არ გესმით? ადექით. მე ვარ აქაურობის უფროსი და დამემორჩილეთ. წადით და თქვენს ცოლებს დაეხმარეთ ჭურჭლის გარეცხვაში. დეიდა ზუმრუტ მალე აჯანყება დაიწყება, ასე არ შეიძლება. ამხელა ხალხი როგორ აყარეს, სირცხვილია. Şimdi çok büyük bir adım yapmayın böyle. არა უშავს ეკო, ეს ჯერ დასაწყისია. ნუ დაგავიწყდება რომ ზუმრუტ კორფალი ვარ. ყველაფერს გავაკეთებ რაც მინდა. წავედით. სად? ახლა სადღა მივდივართ? კეთილი იყოს ოზან. წავედით. წავედით. Merhaba. გამარჯობა. Bizim bir DNA დნმ-ის ტესტის პასუხის გასაგებად მოვედით. რა თქმა უნდა, სახელი? ჩეგლა ილმაზ კორფალი. Ozan Korfal. ოზან კორფალი. ინებეთ, პასუხი მზადაა. მადლობა. მადლობა. კიდევ ერთხელ გილოცავ ოზან. მამა გახდები. ჯობდა თავიდანვე დაგეჯერებინა და ასეთი სისულელე არ გაგვეკეთებინა. ამიერიდან ჩვენთვის მხოლოდ ჩვენი შვილი უნდა იყოს მნიშვნელოვანი. შესანიშნავი ოჯახი გვეყოლება. ერთი სული მაქვს, როდის გაჩნდება ჩვენი პატარა. ელიფ ეკოსთან პრობლემები გაქვს? არ გელაპარაკიათ? არა, რაზე უნდა გველაპარაკა? დავშორდით, ვერ დაინახე? ბეჭედიც დავუბრუნე. გუშინდელი უკანასკნელი წვეთი აღმოჩნდა. რა, რას ნიშნავს დაშორდით? იმას, რომ დავშორდით და მორჩა. ეკოს არ უთქვამს, რა უთხრეს? მართალი იყო. არა. არაფერი უთქვამს. რა უთხრა კაიამ? გუშინ მეც დახლთან ვიდექი, მერე უთხრა ელიფს ცხოვრებას უნგრევო. უთხრა შენ არაფერი გაქვს მას კი ფულიც და სილამაზეც და არ შეეფერებიო. Hayatını karartacaksın dedi. მართლა? Evet. მეგონა ყველაფერი ეკოს ბრალი იყო. ჯანდაბა. Ben sana bir şey გინდა რაღაც გითხრა? ეკოს კიდევ მეტი უნდა გაეკეთებინა. მის ადგილას მეც ვცემდი. უნდა წავიდე და დაველაპარაკო. დილარა, მადლობა რომ მითხარი. ელიფ? რა შვები პატარა? ნუ მეძახი ამ პატარას, თორემ გუშინ რაც დაგაკლეს მე დაგიმატებ. რა ჭირს? Yok. არა. არა, ეს რამე. Ben anlamıyorum. ვერ ხვდები. ჯერ კიდევ შოკში ვარ. Ama ne olursa. რაც არ უნდა მოხდეს, ჩეგლაზე აზრს არ შევიცვლი. Lütfen bizden. გთხოვ, ჩემზე უარი არ თქვა. Lütfen. Ozan. ოზან. Ortada bir çocuk საერთო var. შვილი გყავთ. Çağla ne kadar როგორიც kötü არ biri უნდა olsa იყოს da ჩეგლა ბავშვს, არაფერი დაუშავებია. Bu bebeğin hiçbir günahı yok. Sen onun მის yanında გვერდით olman უნდა lazım. იყო. Ben tüm მე hayatım ბავშვობაში boyunca ყოველთვის babasını მამას ველოდებოდი ხოლმე. Onu bekleyen bir როდის çocukluk. დაბრუნდებოდა სახლში. Onun nasıl kırıldığını, როდესაც nasıl გული მტკიოდა, parçalandığını gördüm. ის მამხნევებდა. Bu çocuğun ამ hep ბავშვს burasında bir boşluk ყოველთვის oldu. სიცარიელი ექნება აქ, Hala duruyor. რომელსაც არაფერი შეუვსებს. Ben bunu ასე başka bir ვერ çocuğa მოვიქცევი, yapmam. არ შემიძლია. ბავშვს მამაც წავართვა ოზან. Yaşatamam Ozan olmaz. Esra ben hem iyi bir ესრა, baba olup hem კარგი მამა ვიქნები, მაგრამ შენს გვერდით მინდა ყოფნა. ყველაფერს შევძლებ. Olmaz. არა. Çağla senin ჩეგლა შენი çocuğunun შვილის დედაა annesi. და ამას ვერ შეცვლი. Hep senin ყოველთვის hayatında იქნება olacak. შენს ცხოვრებაში. Senden შენზე უარს არ იტყვის. ბრძოლის ძალა აღარ მაქვს. არ შემიძლია. Benim buna gücüm yok. დავიღალე. Sana kızmaktan დავიღალე შენზე გაბრაზებით. Senden nefret შენი etmeye სიძულვილით, იმიტომ რომ çalıştım, o da არ გამომდის. Yapamıyorum. აღარ შემიძლია. Seni sevmekten როცა başka მიყვარხარ, bir şey საკუთარი gelmiyor თავი elimden. მეზიზღება, Ondan da ოზან. kendimi sevemiyorum. Söyleme. ამას ნუ ამბობ ესრა, გთხოვ, არ გინდა. Ozan. ოზან, Hayır. არა. Ozan artık kabul ოზან, ყველაფერი უნდა დასრულდეს. ზოგიერთ შეცდომას ვერ გამოვასწორებთ. ორივემ ვიცით, როგორც უნდა მოვიქცეთ. არა, ესრა, გთხოვ. ასეა სწორი. ამჯერად ორივე ისე უნდა მოვიქცეთ, როგორც საჭიროა.